დღეს აღინიშნება მეგრული ენის დღე. მეგრული ენა ჩვენი სახელმწიფოს სიმდიდრეა. 29 მაისი უკავშირდება გამოჩენილ ენათმეცნიერს, ლინგვისტ და მეგრული ენის მნიშვნელოვან კვლევარს, მამანტი ძაძამიას. მისი მნიშვნელობა მეგრული ენის შენარჩუნებასა და განვითარებაში არის განუზომელი. ამიტომაც მეგრული ენის დღე აღინიშნება მის დაბადების დღეს, 29 მაისს. დღეს ვისაუბრებ მამანტი ძაძამიაზე. მამანტი ძაძამიას ყველაზე მნიშვნელოვანი ნაშრომია მეგრული ენის ლექსიკა და სიტყვათ წარმომავლობა, რომელიც მან ცირა ძაძამიასა და ვლადიმერ ვლახანიასთან ერთად შეადგინა. ეს ნაშრომი წარმოადგენს მეგრული ენის ლექსიკური ფონდის სიღრმისეულ ანალიზს და მნიშვნელოვანი რესურსია ენათმეცნიერებისთვის. ასევე მნიშვნელოვანია მისი ნაშრომი ენის წარმოშობის საიდუმლოება, რომელიც დაწერა ცირა ძაძამიასთან ერთად. ძაძამია სახელს უკავშირდება მეგრული ენის კვლევის დაწყება საქართველოში. მისი ნაშრომები დღესაც გამოიყენება როგორც საბაზისო მასალა სანური ენების, მეგრულის და ლაზურის კვლევისას. მეგრული ენის დღე პირველად 2013 წელს აღინიშნა ზუგდიდში და მას შემდეგ იმართება ღონისძიებები, რომლის მიზანიცაა მეგრული ენის შენარჩუნება და პოპულარიზაცია. მამანტი ძაძამია ერთ-ერთი პირველია, რომელმაც მეცნიერულად აღწერა მეგრულისა და ლაზური ენების ურთიერთობა. ზუგდიდში და სენაკში მის სახელს ატარებს რამდენიმე საგანმანათლებლო და სამეცნიერო ღონისძიება. ჩვენი სახელმწიფო ვალდებულია არათუ დაიცვას მეგრული, სვანური და ლაზური ენები, ჩვენი სიმდიდრე, არამედ ხელი შეუწყოს მათ განვითარებას. გილოცავთ მეგრული ენის დღეს.